გვახსენდება ამ სიმღერაზე, ამ მუსიკაზე, ამ ტექსტზე, მათ ვინც შეიძლება დაბადებულიც არ ვიყავით მაშინ, როცა ეს კლიპი გადაიღეს, როცა ეს სიმღერა ჩაიწერა, მათ ვინც დაბადებულნი იყავით ჩემ მშობლებთან უბრალოდ. ბევრი რამ. პირველ რიგში ნიჭიერება, ფერადი ბავშვები, ხალისიანი ბავშვები, დღესასწაულის განწყობა, სწორედ აი ესე კიდე ბევრი ეპითეტი შეიძლება ვიხმართ, როცა საუბარია მზიურზე. მზიურზე, რომელიც 1970-იან წლებში დაიწყო პირველი თაობით, რომელსაც ჩანართ ახლა ჩვენ ვისმენდით, და აგერ უკვე 2024 წელს ეს მზიურია ისევ აგძელებს საქმიანობას, ისევ უკავშირდება ხარის, ნიჭიერებას, გემოვნებას, პროფესიონალის გუნდურობას და სწორედ დღეს ჩვენ მზიურზე ვისაუბრებთ და რა ძალიან სასიხარულო მზიურის სიახლეებზე, ვინაიდან ამ მართლაც ლეგენდარულ ანსამბლს, არაერთი თაობის აღმსრდელს, უკვე ანსამბლ მზიურის და მზიურის სკოლას ყავს ახალი ხელმძღვანელი. თავად ერთ-ერთი პირველი თაობის წარმომადგენელი, ცნობილი მუსიკოსი, კომპოზიტორი, მომღერალი ქეთი გაბისიანი, ქეთი საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. მადლობა სტუმრობის და გილოცავ ამ ჩემ ადრე ძალიან საპასუხისგებლო ამბობს, იმიტომ რომ უხემძღვანელო ესეთ ანსამბლს, რომელსაც როგორ ვთქვი, თაობები და რა თაობები ყავს აღზრდილი და პლუს ორმაგად, როცა თავად შენ როგორც მუსიკოსი ქშობა და დაგაყენა გზაზე ამზიურმა. მოდი გითხარიან პასუხისგებლობაზე. როგორ მოხდა? რა მოხდა და გითხარი ასევე როგორ გაგძლდება ამზიურმა? მადლობა კახარო, აი ამ თემას შლი და რაღაცნაირად ვაწუტით ახლა ჩვენ მსმენელს კიდე ინფორმაციას, რაც არ იციან. ესე ამბავი იყო ესე. შემდეგ რომ შემდეგში რამოდენიმე თვის წინ ამერიკა გურამჯაიანმა მზიურის ხელმძღვანელმა და როგორი ანსამბლია მზიური და ზოგადად აი მკვეთრი რისუხი შვილები ხო ქართული ხმები ერის აი რაღაცა ეს მკვეთრი სახელები კიდევ რაღაც სახელებთან არის გვარდა სახელებთან არის დაკავშირებული ეს ძალიან ისე გვაქვს რა მკაფიოდ გვაქვს თავში ადამიან ასევე მზიური გურამჯაიანი ნამდვილად გურამჯაიანი მირეკავს ჩემი უსაყვარლესი გურამასი და მითხრა ქეთი ისეკი ბევრი ვიფიქრე, გადავხედე ყველა თაობას, შენს მეტი ამას თავს ვერ დაადგამ და ვერავინ. და მოკლედ შენ ხელმძღვანელო, მე დავრჩები კონსულტანტად, ყველაფერში დაგეხმარებ, იმით უმეტეს დასაწყისში რაღაცა, მე გადავდე ყურმილი, ანუ ცოტა ვიტირე კიდეც და მე გავაგზელი დია გურამას გისმენთ და ხო, ну, ай ძალიან სასიხარულო, საპასუხისგებლო, სანერვიულო, რაღაცა ბევრი ემოცია წამოვიდა ერთად, იმიტომ რომ მე ვიცი ეს რა შრომასთან არის დაკავშირებული. ერთ-ერთი მზიური რატო იყო კიდე ესე გამორჩეული, ხა პირველი ეს არის გოგონათა ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი, რომ გოგო რო დაინახეს დასარტყამ ინსტრუმენტზე, ეს იქ როგორი ფუროი იყო პირველ თაობას გულის ხმობ მე, რომელსაც მე შესანიშნავი ფილმის გადაიღო ზალკაკაბაძე, რომელიც დღემდე ძალიან სიამოვნებით უყურებს ყველა დაწუნებულივა. და ესე იგი, განგიცხადეს რომ აი ამ მართლაც არაჩეულები ძალიან ცნობილი, რაღაც ბრენდს შეიძლება ვითქვი, ფენტონელებს შენ. დასთან ხვდით თუ დაგჭირდა ბევრი თხოვნა. Ну სასიხარულო იყო, ვაღიაროთ რომ იყო, როცა ამ თაობაში თხოვნა გამოგარჩევია. რა საკვირველია, ძალიან სასიხარულო იყო კი არა, ხო ხვდები, აი იმ წუთში ვერ გავეცი პასუხი ემოციისგან და მაგრამ ასევე ის არის დიდ პასუხისგებლობაა ამ თემაზე. ბატონო, რჩება ხარდა, იქნება კონსულტანტი და რა საკვირველია ხა გურამთან ერთად ბევრ რაღაცას გავაკეთებ ერთად კიდე და ხო, რა თქმა უნდა. კეთი, აი ესე წარმოადგენი ჩვენ ანსამბლს ზიურის და მზიურის სკოლის, ანუ ეს ხარდა ერთია. ეს ყველაზე იდეა. ხო, მოდი აი გითხარი, რას ნიშნავს აი ხლა რომ განმარტოთ, იმიტომ რომ მზიური ასოცირდებოდა ამ ყველაფერთან და მზიურის სკოლის რაღაცა თალკე გამოყავით, რა თქმა უნდა, ერთიანდება მზიურში. აი რას გულისხმობს უკვე ახალი იდეით მიხვედი, როგორც ხედავ და მოგვიყევი ეს ყველაფერი. ხო, ანუ პლუს მივედი ახალი იდეით და აი რაში მდგომარეობს ეს იდეა. მე აი ჩემს ბავშვობაში, სასახლეში იყო ძალიან ძლავრი ვოკალური ჯგუფები და ეს ვოკალური ჯგუფები განაპირობებდა მე უკვე მზიურში შესვლას, იქმისვლას, აი უკვე სერიოზულ ნაბიჯებს რა. და ყოველთვის აი ეს პედაგოგები, ხელმძღვანელები რაღაც ძალიან ყურადღებით რაღაცა წლის ბოლოს კონცერტებზე სულ აკვირდებოდნენ, სულ მონიშნული ყავდათ გაბისიანი, გვილავა, ისა ჩაწერილი იყო სულ და ანუ მე 5 წლის რო ვიყავ, ვიცოდი რო ვიქნებოდი მზიურელი. ღეროდი შურაჯანელიძის ვოკალურ ჯგუფში და ну, ვიცოდი რა, რომ თქო გამორჩეული იყო ის 3-4 ბავში უკვე რომელიც უნდა ყოფილიყო. ვინაიდან ესე ძლავრად აღარ არის სასახლეში ეს. მე თვითონ გადავწყვიტე ამ ბაზის გაკეთება, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძალიან ჭკვიანურია ჩემივე ბაზა გავაკეთო, ის ბავშვები წამოვზარდო, ფეხზე დავაყენო და უკვე ზუსტად შევხედო, რომ ეს
ამა შეუულია რომ თქვათ ინსტრუმენტიც აიღოს ხელში ვოკალთან ერთად და აი ან კარგად ჩავუკვირდე მის ნიჭს, მის ნიჭიერებას, მის ყურს, მის მენას, მის არტისტის და ამ შემთხვევაში კიდე გაიშალა სპექტრი. აი აქ მარტო ვოკალი არ იქნება, იქნება მეტყველება, სახიობის ოსტატობა, ასევე ჩემი მზიურელი თამდა ბუხნიკაშვილი. კი ბატონო, შესანიშნავი. ჩემი ძირფასი კოლეგა. და ასევე ჩემი მზიურელი ლიკა სიჭინავა, მუსიკოსი, ვოკალის პედაგოგად და მსუმ ზიურელები მიიყვანე ასე ვთქვათ რა. და ანუ ასევე რა მინდოდა, იცი ამ ვოკალურ ზიური სკოლაში ხო ძალიან ბევრი სტუდია და მეთანხმები და დიახ. ძალიან ძნელია რაღაცა კიდე ახლის მოგონა. მაგრამ აი ცოტა მინდა რომ განსხვავებულიყო. მაინც ორიენტირს ვიღებ მუსიკალურ სპექტაკლებზე. აჰა. ანუ მიუზიკლებზე. შესანიშნავია. აა და აუცილებლად ცოცხალი შესრულებ. ცოცხალ შესრულებას გულისხმობ მე ინსტრუმენტალს, სორი, რასაკვირველია ბავშვები ცოცხალ. ხო. ნუ ესე იგი კომპლექსური გახდება ეს და არა მხოლოდ ვოკალი. კი, და არა მხოლოდ გოგონები, აი ეს მინდოდა მე თქვა, აი ანსამბლი ხო არის გოგონათა ვოკალური ინსტრუმენტალური ანსამბლი და უკვე მზიური სკოლაში ბიჭუნებს და გოგონებსაც ველოდებით კი არა, უკვე კასტინგი დამთავრდა, ახლა რაღაც შესანიშნავი ბავშვები მოვიდნენ, რაღაც ჩემ და გასახარა ძალიან ბედნიერი ვარ და უკვე ერთსული მაქვს როდის დავიწყებ მუშაობა. აი მოდი გასაგებია რომ უკვე დაიწყო და შევისო, მაგრამ ზოგადად თქვათ, ალბათ ბევრი გვისმევს, ბევრი დაინტერესებს, სხვა დორ დარწმუნებული. კაი ბაზა სკოლით დაიწყოთ, რასაკიდან ხდება მიღება, თქვით რომ გოგონა შეიძლება და ბიჭი შეიძლება და პირველადი მონაცემი რა არის საჭირო, რომ აი რაღაც იმ ელემენტარული შესახებ შეიძლება უკვე მიღება და განვითარება და დაკვირვება. რასაკიდან და მე როგორ ხდება დავუშვათ უკვე ზიურში, გადასვლა ზიურში მოხვედრა და იქ რა არის საჭირო. 5-დან 18 წლამდე, იმიტომ რომ მოიხსენება სასახლე თვითონ ანუ სკოლის დამთავრებას და მე უკვე გადადიხარ უკვე თინეიჯერობიდან უკვე სხვა ასაკში, ხო? ამ ასაკს მოიცავს სასახლე და შესაბამისად ეს გამოვაცხადე ჩვენ ეს ასაკობრივი კატეგორია 5-დან 18 წლამდე. ნუ ახლა არ ვიქნები ახლა ორიგინალური რომ სმენა. ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი. პრინციპში გურამის უძიცახთ ადამიანს თუ კარგი სმენა აქვს, სმენა აქვს ის ინსტრუმენტსაც, ინსტრუმენტი შეიძლება აიღოს ხელში და მუშაობით და შრომით მე ვფიქრობ რომ ყველაფერი მიღწევათ. ანუ სასახლე ჩვენ ვიცით რომ განახლების პროცესია, კაპიტალურად კეთება, აქვე მინდა თიკარუხაძე ვახსენო ჩვენი ძირფასი მეგობარი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს სასახლისთვის და ძალიან კარგად ხელმძღვანელობს და აი განახლებულ შენობას, განახლებულ სასახლეს უკვე განახლებული მზური ეყოთო, განახლებული ხელმძღვანელობით. მოდი სანამ ისევ გადავალ ჩვენ საქმიანობას დაუბრუნდეთ იმ ზიურს, თუ შენიყავი. რა პროცესი იყო? აი, რით იყო გამორჩეული? მე ვიცი, რომ აი ერთი ოჯახი იყავი, დღემდე აგძელებ, დანათესავდით, მეგობრები ხართ. ნუ ბატონი გურამი, გუთუნდეს გურამი მასი, დღემდე თქვენი ძალიან ახლობელია. როგორ ხერხდებოდა ეს, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი ანსამბლი ვიცოდეთ, ბევრი კოლექტივი ვიცოდეთ, კარგი მუსიკოსები, მაგრამ რაღაც რჩებოდა ეს ყველაფერი სრულდება. მე ნამდვილად ვიცი და მომისმენია თქვენგან, თქვენი კოლეგებიდან, ეს უფრო მეტი იყო ვიდრე ინსტრუმენტის შესწავლა ან სიმღერის სწავლა. აი რა იყო ეს უფრო მეტი? და ალბათ შენეცდები რომ ის ყველაფერი დააბრუნო, განავითარო, დააბრუნო, არის და კიდე უფრო გააგრძელო და ესასწავლო ბავშვებს. კი. ნუ პირველ რიგში ის რომ აბსოლუტურად მუსიკაში ხარ, აი 6 წლიდან, 7 წლიდან მუსიკაში ხარ თავით პერფამდე, ასე ვთქვათ, ჩართული. და ეს არ არის, აი 1 საათით რაღაცა შევედი, გავი. არა, არა, იმ მუსიკაში ცხოვრობ, მუსიკით ცხოვრობ, ასე ვთქვათ და ჩემი პერიოდის მზიური ჩვენ ფაქტიურად ოჯახებს ვიყავით მოწყვეტილი. იმიტომ ფაქტიურად ჩვენ გავზარდეთ ერთმანეთი და ჩვენ გავგზარდა გურამასმა, იმიტომ რომ გურამი რაღაც პერიოდი მახსოვს პატარები, როგორ გურამი გბანდა. ეხლა წარმოიდგინე, ესე იგი რა როგორ სიახლოვეზე და მართლა ერთ ოჯახზე როა ლაპარაკი. ნუ წარმოუდგენელი ამბავია და მე მზიური ძალიან დიდი სკოლა. სცენაზე დგომის კულტურის, სცენის კულტურის შეგრძნების, კულტურობის, ერთმანეთის მოსმენის, ხმებში სიმღერის, რაღაცა ინსტრუმენტის შეგრძნების ჯერშეთი. ფაქტიურად მე ვიყავი სოლისტი და ბას-გიტარისტი, მაგრამ ასევე ფლობდი სხვა ინსტრუმენტებსაც, დრამსაც, ნუ კლავიშ მითუმეტეს პიანისტი ვიყავი და და აი ეს მარტივად ხდებოდა. ანუ ის თუდად არის, არ არის პრობლემა. შევცვალე ჩავენაცვლეთ თავისუფლად, თავისუფლად. ამიტომ ძალიან მობილური ხდება მე ეს ჯგუფი, რომ აი ეს ხარტათ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, აი ტემპო რიტმი და ძალიან მომწონს სხვათა შორის დამეთანხმები გახა თვითონ აი ვითომ დიდი აი ეს რამე კი არ მოვიფიქრე, მაგრამ ზიური სკოლა. როგორი ორი სიტყვა არის, რომელსაც ძალიან ხშირად ხმარობთ. აი გავიარე სუხიშვილების სკოლა. იმის სკოლა გავიარე კაცო, აი თეატრალური. ხო.
მზიური სკოლა. ხარისხის ნიშანია. აი დიდი ფიქრის არსულოდ. აი ძალიან ლოგიკურ კითხვას დაგისვამ. აა დაუშვათ მე ვიცი ალბათ ამაზე პასუხი, მაგრამ სმენილისთვის ხადია, ჩვენ ახლა სმენილისთვის ვსაუბრობთ, მაგრამ მეც ბევრ ამას ვიკებ. ხადია, როცა მზიურზე ვლაპარაკობთ, კიდე ერთხელ ვიტყვი, აქ ასოცირდება ის თაობა და არაჩვეულებრივი მომღერლები, მუსიკოსები, რომლებიც დღეს წარმოადგენენ ქართულ სცენას, კომპოზიტორები, მომღერლები და დღეს გრძელდება ეს ყველაფერი. ის ვინც მოვა მზიური სკოლაში, ან მოხდება მზიურში, აუცილებელია რომ მას უნდა მომღერლობა და მუსიკოსობა, იმიტომ რომ ქართველები როგორ თუ ყველას გვიმღერება, ან ყველას უნდა თავისუფლად მღეროდეს, უკრავდეს და თუ არ შესაძლებელი უბრალოდ გაიაროს ეს პრაქტიკა, მიიღოს, ისწავლოს, შეიყვაროს, მაგრამ სულ არ იყოს აუცილებელი შემდგომ ამას გაყვეს. გასაკვირველია კახა. რა თქმა უნდა, ეს ამას გაჩვენებს უკვე დრო. პრინციპში მონაცემიც გაჩვენებს ამას, იმიტომ რომ რა ვიცი, ბავშვი ეტყობა ეს თავიდანვე, რომ ის შეპყრობილია ამ საქმით თუ უბრალოდ დადის ამ წრეზე თუ ანსამბლში თუ რაც ქვია და თვითონ აი მზიური კიდე რატო არის ესეთ ფენომენი, რომ დღემდე გამორჩეულად განსაკუთრებული პროფესიონალიზმით გამოირჩევიან ყველა თაობის მსიურელი დღეს ვინც სცენაზე დგას. ეტყობათ. აი, ესე იგი, რამხელა სკოლა იყო მართლა, რომ დაწყებული თამარ გვერდწითელი და დამთავრებული ნუცა ბუზავლაძე. კი ბატონო. აი, რამხელა დიდი ამპლიტუდა და ნუ ჩემ თაობაში ხო ჩემი საყვარელი ვარსკვლავი. მესამე ხო? მესამე ნატო მეტონიცე. ნატო. მგონი აბსოლუტურად საკმარისია. რა ჩამოთვალე? ნატი. თავდობლობი თქვენი გვარი აღასენთ, გასაგებია, მაგრამ რომელი ერთი ჩვენ რო დავიწყოთ, შეიძლება ვინმე გამოგვჩვენეს იმდენია და ყველა დიდი პროფესიონალი თავის საქმის ხაზია. ზუსტად. ადგილი იგივე იქნება სასახლე, იმიტომ რომ სასახლესთან ხო ასოცირდება რამდენიმე და ეს არის მზიური მათ შორის და უბრალოდ შეუძლებელია ერთი მეორეს დავაშოროთ. ნამდვილად. და თიკა ძალიან მადლიერი ვარ თიკასი, იმიტომ რომ აი ზუსტად თიკა არის ის ადამიანი და ის ხელმძღვანელი, რომელიც ა როგორც კი დაიჭერს იმ რაღაცა მარცვალსაც, ან საინტერესო იდეას აბსოლუტურად გადაშვებულია მე ამ საქმეში შენთან ერთად, რომ მაქსიმალური რეზულტატი დაიდოს რა. მე ჩემ თავზე და ჩემ თავობის სახებებზე გამოვთვლი თიკას ძალიან დიდი გამოსტილება აქვს ამ კუთხით, ტელევიზიის იქნება თუ პროდიუსინგის იქნება და ერთი ფანტასტიკური თვისება გარდა იმისა რომ წინალი მენეჯერია, თუ ხედავს ახალგაზრდა იქნება დამწყებელი იქნება რაღაც პოტენციალს, ყველაფერს თილოს რომ ხელი შეუწყოს და ბიძგიმისას თვითონ უკან დადგება, მაგრამ აი ხელშეწყობის და ამის რესურსი აქვს და ძალიან კარგია თიკა ხელმძღვანელო სასახლეს და მე ვიცი რომ ახლა ახალი სულის დაბერვაში ზიურს ძალიან გვერდში დაუდგება, იმიტომ რა საკეთებ და დაიჭვიან მეპარება მაგაში ნამდვილად. შენ თქვი რომ რამდენიმე ესე იგი შენი მზიურელი და თინი ესე იგი ოჯახის წევრი მიიყვანე, თუ ფიქრობ შემდგომ კიდე რომ შეიძლება კიდე მივიდნენ მომოვიდნენ შენთან ახალი პედაგოგები, რომლებიც ესე რომ ფერტერ და შენ შეუდგები შენ საქმეს. ფიქრობ კახა, იმიტომ რომ საბედნიერო ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა თვითონ ამ რომ გამოვაცხადეთ ეს მიღება მზიური სკოლაში და მიხვედით იმისა რომ დავამთავრე კასტინგი არ ჩერდებას არები. ნუ და ნუ ძალიან ისეთი ცხადი სურათი დადგა რომ შეიძლება ჩვენ მარტო ვერ გავწუდეთ ამას და დამჭირდეს პედაგოგების მოწვა და შევხედოთ. თავად აქამდე სანამ სკოლას და ანსამს ჩაუდგებოდი ხელმძღვანელად, თუ ქონდა გამოცდილება როგორც კომპოზიტორს, მუსიკოს, ავტორს, აი ესე პედაგოგობის ან მოზარდებთან როუდა მოვლა, სწორი მოვლა როუდა, რომ ის იმან მართლა აიყარო სწორად ტანი და გაიშალოს და მიცეს ასპარეზი თავის და აი ესე ისი პედაგოგს იმ ხელ ამნიშნულობა აქვს, რომ აი მე ხარ მოყვები ეხა ცოტ გამოცდილებებს ეხა ჩვენ გავიგია კიდეც და ხო ნამდვილად ამიტომ ეს გამოცდილება გაქვს. ახსენე შენ შენი იქნება რეპერტუარის შერჩევა უკვე ანსამბლში. ხარდია სკოლაში, იქ სხვა პროცესია, იქ გაზდა, სწავლა და ის სხვა თემაა და ამას მიხედავენ. დავა ანსამბლში, აი საკონცერტო პროგრამა, რეპერტუარი მოზარდების, რა ხდება, როგორ შეირჩევა? ეს იქნება ქართული, ეს იქნება შეიძლება უცხოურიც, აი ამ კონკრეტულ ლაპარაკობთ. რა საკვირველი, ქართულიც უცხოურიც და მაგრამ ეს ის თემაა, აი სადაც ნული მაქვს კომპრომისი. აი ნული, როგორ გაცვია, როგორ გახარ, ეს ყველაფერი თუ არ არის ორგანული და შესაბამისობაში, ნუ ეხლა ვისი ბრალია? აუცილებლად პედაგოგის და შობლის და ასე შემდეგ. ან უფროსების, მე ამის ხალხასკარი. ხო, ვინც უთხრა რომ ესე კიდე ეს ჩვენთან კატეგორიულად, ნუ რა თქმა უნდა, ამას არც განიხილება. ეხლა ბავშვი იმღერებს საბავშვო სიმღერებს და საბავშვო ლექსებს, საბავშვო პოეზია, მის ასაკს რაც შეეფერ. რაც შეეხება ანსამბლს, იუში აქ ცოტა ანუ
ანუ თან მუსიკოსი, თან კომპოზიტორი, პიანისტი რაღაცა ერთად აგერ გამზადებული. კი, შესანიშნავია. ხო, მაგრამ ეს იმას არის, მე ვინც მიცნობ ძალიან კარგად იცის, რომ სულ ვარ გადარეული, რომ 10 სიმღერიდან 10-ივე ჩემი იყოს და ნამდვილად იციან ჩემმა კოლეგებმა, რომ მე პირიქით დიდი სიამოვნებით და სიყვარულით მივიჩენს, რომ შენ რაღაცა უკვე სწორად გადაანაწილო და დაალაგო ეს ყველაფერი პრიორიტეტების ხრი და ასე შემდეგ. რო გამოყო ყველა. თან კახა ძალიან კარგად იცი შენ ჩვენ ერთადაც ყოფილვართ და ანუ საგასტროლო ცხოვრებაც მაქვს მე იმაგდროულად, რომ მე შეიძლება უცბად წავიდე, ვთქვა, სამი კვირით ერთი თვით, შეიძლება დავტოვო ქვეყანა და გავიდე გასტროლზე და რა ვიცი, ამისთვის მზად ვარ და ამიტომ არის როცა მე თავიდან საუბრობდი გემონებ ხარისხზე, ნუ ავტოგრაფი არის ამის ნაწილი მაგალითი ყველა კუთხით და იქაც ხარ შენ მუსიკალურ ხელმძღვანელად და აი მოდი გითხარი და ამი შენი პირადი ამბები. ან ახალ სიმღერებს ხორნოულობთ. იცი რა არის, ახლა რაღაცა იმაზე დავიწყე მუშაობა ალბომზე. ნუ ეს არ არის აუცილებელი რომ ვიზუალურად ალბომი გამოვიდეს, ახლა ხვდები როგორი დრო როსებთან კოლაბორაცია, ვინც მე აი ძალიან მიყვარს, მომწონს და მაინტერესებს მართან ერთად, აი ისინი როგორ დაინახავენ ჩემ მუსიკას და აი მაგალითად მე და ნუკრი მე და მერაფსეფაშვილმა უკვე ჩავწერეთ. რაკარგია. მე ლევანი ბექაგუჩიაშვილი, მე და ზვიად ბოლქვაძე. აი და მათ ადლევს საშუალებას თეატრის ან კინო მუსიკის დაწერის, ან თუ გაქვს ამის სურვილი. აი კახამ. ესე იგი შე როგორც შესანიშნავ სახიობს ამყვანს ადამიანს არა აუცილებლად, იმიტომ შენ გუშინაც საუბრობდით შენზე ავტოგრაფში მინდა გიქცა გადაცემაში ჩემზე მე ველაპარაკოთ ეხლა რაც კითხე ის მიპასუხე როგორი დამკვიდებლებით ვარ ჩვენს მიმართ განსაკუთრებული ჩემგანაც ყოველას ესეთ უბრალოდ ჩვენს პირად პედაგოგიურ თავად ბავშვებში ამ საქმეში ხარ და ახლა პლატ ხელმძღვანელი ხარ კიდე ერთხელ ვიტყვი რომ კეთილი სურვილია როცა ყველა მშობლოს თან საქართველოს უნდა რომ თავიშვილი მღეროდეს, ცეკვავდეს, უკრავდეს სცენაზე ეთქეს, მაგრამ ხანდახან არის რომ ეს ბავშვი ან არ უნდა, ან არ შეუძლია, ან ჯერმობა და არის ხოლმე ბიძულება გინდა თუ არა მიდი. აი მოდი მშობლებს ურჩიოთ. რა შემთხვევაში შეიძლება? აი რას მიაქციონ ყურადღება რომ ამ ბავშვს მიუხაროდეს და არ იტანჯებოდეს? და მეორე მომენტი არის ხოლმე კიდე რომ კიდე ეს ყველა მშობლოს თავიშვილი ლოგიკური ჟანელის პედაგოგის არმიცოგულ შობლის რომ მე აი მე მხოლოდ უსმენდი ჩემ შულს, მე უსმენდი, ვაკვირდებოდი რა აი რა კუთხით, სად იჩენდა მისი ინტერესი და სად შლიდა ის ფრთაებს რა ფიზიკაში, მათემატიკაში, ცეკვაზე თუ მუსიკაზე, თორე მithumetes თუ მიყავთ იმ ადგილას სადაც თქვენ ენდობით ადამიანს, მოგწონთ მისი მეთოდიკა, გიყვართ თუ პატივისცემთ, ამ შემთხვევაში მე უკვე პროფესიონალის ხელშია ბავშვი და ის აუცილებლად ხდებით, გელოდებით. კეთი, უღრმესი მადლობა, გულწრფელა ძალიან מחარებს ის რაც ახლა ვისაუბრეთ, შენი როგორ დიდი პროფესიონალის მზიურში მისვლა და მჯერა რომ ჩვენ უკვე კიდევ ბევრი ნიჭიერი